გიორგი კანაშვილი. აპლოდისმენტები. გამარჯობა. გამარჯობა გიორგი. რა კაი ყოფილა აქ? აბა, რა გვაინტერესებს? ბატონი, ამ შეკითხვასაც ნუ მიაყრით. შემთხვევაში ვიკისრებ კარგ სუფრას. დედას პიცა ვარ. მართლა. სუფრა გასარკვევია, სად და ვისთან იკისრებს ამ სუფრას? ჩვენ ვიგულისხმებით ამ სუფრაზე. კი, რა თქმა უნდა. თქვენ მე ხო, აქ ყველა არა უკეთესად. ესე იგი, ხო, სამი კაცი ხო მაინც. საქმიანობა უმუშევარი, მართლა გიგათორე, აი. ეს შეგვიძლია ერთად ვთქვათ. ჰობი უმუშავარი. სად არის? ყველა მუშაობ თუ რა? ჰობი გაქვთ სამუშაო ძებნა. კი. კარგ ხასიათზე ფეხბურთის თამაში. ძალიან კარგ ხასიათზე სცენარების წერა. ახლა ხართ ალბათ საუკეთესოზე აქ რომ მობძანდით. ბოლოში გეტყვით, ახლა თქვენ რო ხედავთ, რა თქმა უნდა, ლამაზ საზოგადოებას კიდე მალე კაი ხასიათზე ვარ, ძალიან შემართებით ვარ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. მაშინ დავიწყეთ. გაიხარეთ თქვენ მით. აპლოდისმენტებით გავამხნევთ. გიორგი, მე წარმატებებს გისურვებ. მადლობ. წესები ვიცით. შეხსენება ხო არ გინდათ? არ მეზარება შეგახსენებ. კარგი შემოკარგო. 1 2 და 3. ესე იგი დავიწყებ. გაფრთხილება. ნიკა, ეხლა სანამ შუტკებს დავიწყებ და ასე შემდეგ, ჩემზე დარიკა ნოდარ ნათაძემ. და გადავედი ხო? არა, კარგად. გასაგებია, ანუ შაშან მოუყევი ძალიან ცუდ სიტყვაში, ახლა ეს ძალიან დიდი სიტყვა მოვიდა, ალბათ მეტყობა ფიზიანომიაზე და ზრდაზე. თუ არ მეტყობა ალბათ გეტყვით მაინც. ვაი ნიკა! ვაი, დილასა მოვედი უჭმელი სახლიდან. ხაჭაპური ვიყიდე და მოვედი აქ დავტოვე და შეგიჭამია. არ ჭამე შენ? აბა დააკრიჭე კბილები. კბილები დააკრიჭე მინდი. არ აკრიჭე? აი, დააკრიჭა კბილები, მაგრამ ხახვი იყო მან. კარგით. სიტუაცია ელტონ ჯონი. ეს ხახვი სიმართლე იყო თუ? რო გაიგე. არა, ახლა რო არ გამეცნა, არავითარ ხაჭაპური შეჭამება რა, რაზე გამეცნა თუ იცი? ხახვი რო იყო. ხაჭაპურში ხახვი თუ არა? ხაჭაპური. ხახვი? არა, ეგ არის. ამასობაში ხახვმა ხახვივით 50 ლარიანი ჩავუკუჩა ჯიბეში. გილოცავ, გილოცავ. გმადლობთ. ალბათ ვაგზელებთ თამაშს. ერთ წუთი. კი, არა, არ იყო მე შემთხვევები რომ 50 ლარზე ისე თქვა კი რა თქმა უნდა რაღაცა წინ გველოდება. რაღაცა საინტერესო გველოდება წინ. მოემზადე ჩემო კარგო 1 2 და 3. სიტუაცია ელტონ ჯონი უდიპლომო სასწულს პატარა მონაკვეთში. ჩემ მამა შემომცემ დამარტყი გამრავლ კი. კარგით. სიტუაცია მოხულცი და მაგარი ქალი. აუ! უი და შეგერე დაახარე თავი გცხვენია ხო შესაცოდაო. სიტუაცია ეკატერინე მეორეს ვერ გავს ტელეფონი. აჰო. კი მოვალ. კარგით, სიტუაცია უდაბნოში. წყალი! წყალი! არა. ახლები რძე. მამალი გამოდგა ჩემს ეს. სიტუაცია სტომატოლოგთან. პროფესორი. თუ შეიძლება გენაცვალე, კბილი მტკივა სიბზნის უკან და თუ შეიძლება რომ აი ხო. მამიდა. სამწუხაროდ დრო ამოიწურა. სამწუხაროდ დრო ამოიწურა. ზრობდი. აი მეც გულმა მიგძრო რომ აი დრო ამოიწურებოდა მართლა. სამწუხაროდ, თუმცა კარგად დაიწყე, მე დარწმუნებული ვარ რომ გიხილავთ კიდე ამ გადაცემაში. ხო, იმედია. იმედია. აპლოდისმენტები.